Დიდი ინტერესიდან გამომდინარე გადავწყვიტე კვირაში ერთი დღე დავუთმოთ საგამოცდო საკითხებს. Რა თქმა უნდა, ამერიკის მოქალაქეობის გამოცდას ვგულისხმობ. უკვე იცით, რომ 20 ოქტომბრიდან შეიცვალა civic ტესტები. ახლა არის 128 საკითხი. 128 საკითხიდან დაგისვამთ გამოცდელი 20 კითხვას და 12-ს უნდა გასცეთ სწორი პასუხი. ისაც ნახე გაქვთ ეს კითხვები და პასუხები, შეამჩნევდით, რომ რამდენიმე პასუხი წერია კითხვის ქვემოთ. აქედან არ არის აუცილებელი, რომ ყველა დავიმახსოვროთ, ერთი საკმარისია. რა თქმა უნდა, თუ თვითონ კითხვა არ გვეუბნება, რომ ორი რაღაც უნდა დავასახელოთ. 128 კითხვა დაყოფილია თავებად. და დავიწყოთ პირველი თავით Principles of American Government. ამერიკის მთავრობის პრინციპები. პირველი საკითხი. What is the form of the government of the United States? რა არის შეერთებული შტატების მმართველობის ფორმა? Republic, რესპუბლიკა. Constitution-based federal republic, კონსტიტუციაზე დაფუძნებული ფედერალური რესპუბლიკა და representative democracy, წარმომადგენლობითი დემოკრატია. აქედან ამ სამიდან დაიმახსოვრებთ ერთს და ჩემი აზრით republic მოკლედ და კონკრეტულად არის ყველაზე მარტივი დასამახსოვრებელი, ანუ რესპუბლიკა. მეორე, what is the supreme law of the land? რა არის ქვეყნის უმაღლესი კანონი? Constitution, კონსტიტუცია. აქ ფრჩხილებში წერია US, ანუ ამერიკის. ფრჩხილებში დაწერილი არ არის აუცილებელი, რომ დაიმახსოვროთ, ეს უბრალოდ თქვენთვის არის გასაგებად, რომ obviously ახლა ამერიკის კონსტიტუცია იქნება ამერიკის უმაღლესი კანონი საქართველოს ხო არ იქნება. მესამე, name one thing the US Constitution does. აი, სანამ ახლა ამას ქართულად გიტყვით, ინგლისურად განვიხილოთ. აი, ნახეთ როგორ არის name one thing. ანუ თქვენგან ითხოვს მხოლოდ ერთს, ანუ one უკვე არის keyword, ანუ მისახვედრი სიტყვა. დაასახელეთ ერთი რამ, რასაც ამერიკის კონსტიტუცია აკეთებს. Forms the government. აყალიბებს მთავრობას. Defines powers of the government. ესაზღვრავს მთავრობის უფლებამოსილებებს. Defines the parts of government. ესაზღვრავს მთავრობის ნაწილებს. Protects the rights of the people. იცავს ხალხის კანონს. ანუ აქედან უნდა დაასახელოთ ერთ-ერთი. ჩემი აზრით ყველაზე მარტივი აქედანაც არის forms the government. მოკლედ და კონკრეტულად forms, თან უფრო form არის ისეთი სიტყვა, რაც ხშირად გვესმის. იმაზე მეტად ვიდრე define მაგალითად. დანარჩენები განვიხილოთ შემდეგში. დროებით.